გამარჯობათ ხალხო, მოკლედ ანუ დავამატე ახალი რაღაცეები რა. ეს იმიტომაც რომ ანუ რაღაც ცეკვა უნდა ავიღო და ეს იმიტომაცვია. ანუ მოკლედ გადავედი Ace-ზე. ვახ, აქ რა მინდა? გავედეთ. გადავედი Ace-ზე და ავიღე აი ეს ჩანთა. ძალიან ლამაზი ჩანთაა და განახებთ ახლა პირდაპირ კარგად ჩანთას. აი ეს ჩანთები მაქვს. აი. და აი ეს ჩანთა დავამატე რა, ეხლა. კიდე 30 კოლექტორზე გადავალ საკმაოდ მალე. აი, ცოტა მაკლია, აი ეს ყვითელი ბოლომდე რო შეივსება, 30 კოლექტორზე გადავალ ეგრევე. მოკლედ ეს ცოტაღა დამრჩა. აქედან რაც მაქვს ასაღებელი დავაკოლექტო. რა ავიღო? ავიღოთ. და კიდევ რაღაცა უნდა ავიღო ეხა. ვახ, აქ რა მინდა? თუ სად არის? მგონი აქ. აუ! გადავიდე აქ. ეს რაღაც ნერვებს მიშლის. აქედან რაღაცეებს ავიღებ კიდე. მგონი ბევრს მაძლევს აქედან ეხა. კი, საკმაოდ ბევრიც არა, მაგრამ რაღაცა მაინც, თუმცა ეხა ამ თავისთვის ვაგროვებ და მთლიანს ავაწყობ სეტს. ეხა ხუთი ნაგლეჯიღა მინდა და ეგა დავაყენებ იმას, რა ქვია, დავაყენებ მეთქი, რა ქვია, ვახ, გამოვიდი აქედან. აიდან ხო? აუ, რას ვამბობდი, გამავიწყდა, მაგრამ მოკლედ, ანუ თან ეხლა უნდა ჩავრიცხო იუსები, ჩარიცხული მქონდა და აი თუ არ აგჯერათ, აქედან აღებულიც მაქვს კიდეც, სად არის? ყველაფერს უცბად ვნახავ. აქ არის მგონი, ხო? აი აქ ეხა ყუთები არის, მაგრამ აი აქედან 60 იუსი აღებული მაქვს. ეხლა კიდე უნდა ჩავრიცხო 300 იუსს ცალკე კიდევ მაძლევს და თუ იქამდე მივიდა კიდე ორი კრისტალიც უნდა ავიღო. და ამ ორი კრისტალით კიდევ განახებთ, ანუ ყოველ ვიდეოში განახებთ და ეხლაც უნდა განახოთ. აი აქ. მოკლედ ერთხელ იმის ეგრე უნდა ჩავრიცხო, რომ სპორტს ქარისთვის ვიყიდო, სპორტ ქარისთვის ჩავრიცხო რა ერთხელ. ისე უნდა ვქნა. მოკლედ აი უნდა ვიყიდო ერთი ცალი ეს, ერთ კრისტალად და ერთი კრისტალიღა რო დამრჩება, იმით ვიყიდი რამეს ისეთს რომ მომივიდეს რა. თუ აქედან ან კიდე იმ ერთად ვიყიდი ტაფას, აი ამას გასამაქვს. აი ამ ტაფას ვიყიდი. თუ სხვა რამეც მომივა უფრო უკეთესი, იმას ვიყიდი, მაგრამ ჯერჯერობით როგორც მე ვატყობ, გამოდის ჯერჯერობით ტაფა. კაი, და კიდევ რო ჩავრიცხავ, უნდა ჩავრიცხო როიელ პასისთვის და უნდა ვიყიდო როიელ პასი. ძამით. ხო. როიელ პასი უნდა ვიყიდო. როიელ პასიდან ვიღებ, აი, განახებთ ეხლა. როიელ პასიდან 360 იუსს ვიღებ ცეკვებს, რავი, იარაღებს, გასამაქვს თოფს და აი ამ სეტს. კიდე. და ესენი მომიმატებს კოლექტორსაც და აი ამ გასამაქვს თოფს მაძლევს, აი ეს არის უკვე მაქს ლეველი, ეს პირველი ლეველი. აქ უკვე რომ მოვკლავთ, აი აქ ესე ზემოთ დაეწერება. ოღონდ ეს ბოლომდე რომ დავმაქსავთ. ამას რომ ვიყიდი, თუ მომრჩა იუსები, მომრჩა კი არა, რომ მომცემს იუსებს, აქაც უნდა ვიყიდო კიდევ ერთი ცალი ეს 60 იუსად. აქ თითქმის იგივე სეტებს მაძლევს, მაგრამ აი ამებისთვის ვიღებ რა. აი ეს პატარა ისა რა ქვია ნაგლეჯებისთვის, რომ ნაგლეჯები მომცეს რა. და ამ იარაღს მაძლევს კიდე. გასამაგსი არ არის, რა თქმა უნდა. ანუ იმ კრისტალის ნაგლეჯებს რომ მაძლევს, მაგისთვის უნდა ვიყიდო კიდე და ექვს ცალს მიმატევს. ზუსტად ექვსი ცალი ღამინდა და თან თუ იქიდან მომცა კიდე ორი კრისტალი, მაშინ მექნება სამი კრისტალი. და მაშინ ეხლა რა ვიკრავ? ვიყიდი აი ამ მანქანას და ორი რომ დამრჩება, ორად კიდე ვიყიდი აი ამ კასკას. მე მგონი კარგი იდეა არის, თუ ეს პირველზე, ეს მეორეზე და ეს უკვე მესამე. ანუ ეს ლეველები არა არის რა. მოკლედ, სანამ ფაზდაკლება არის, უნდა ჩავრიცხო, ვიყიდო ეს მანქანა და ვიყიდო კიდევ აი ეს კასკა. ეს მაქვს უკვე მგონი. აი ეს უნდა ვიყიდო მოლე. ვნახოთ აბა ეხლა ეგ კასკა მაქვს თუ არა. უბრალოდ უნდა ვნახო. კი, აი ეს და ეს უნდა დავიყენო ისევ. ესე. მოკლედ დღეისათვის სულ ეს იყო და თუ კიდე რამეს დავამატებ, ანუ გადავიღებ ვიდეოს და ჩავწერ და ხო, კიდე აი ეს ერთ ცალი მატორი ვიყიდე და შვიდი ცალი ღამაკლია და აი ამ მანქანას გავმაქსავ. აი ესე. მოკლედ დღეისათვის სულ ეს იყო და გემშვიდობებით რა და მახვამდის.